მაუწყებლობის შესახებ კანონში ცვლილებების პროექტი ევროკომისიასთან კომუნიკაციით შემუშავდა აცხადებს საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე და იმედოვნებს, რომ საქართველოს პრეზიდენტი ევროკავშირის დირექტივებს ვეტოს არ დაადებს. პარლამენტის სპიკერი მადლობას უხდის საქართველოში ევროკავშირის ელჩს, რომ მან ხაზი გაუსვა პროგრესს, რომელიც მაუწყებლის შესახებ კანონზე მუშაობას ეხება. საქართველოში ევროკავშირის ელჩმა პაველ ჰერჩინსკიმ განაცხადა, ციტატა: „გასული კვირების განმავლობაში, განსაკუთრებით ჯოზეფ ბორელის ვიზიტის შემდეგ, ცხადად არის ბევრი დადებითი მოვლენა, მათ შორის მაუწყებლობის კანონზე მუშაობა.“ მე ვფიქრობ, ელჩი არის ძალიან მაღალი რანგის დიპლომატი და დიპლომატიური ეტიკეტიდან გამომდინარე იხუმრა ალბათ, რომ კარვების კანონი მოეწერა, მედიის სანქციების კანონი მოეწონა, გაგიჟდა საერთოდ ქართული ოცნების აქტივისტი, რომ აირჩიეს იუსტიციის საბჭოში და ხუმრობის ხასიათზე იყო ალბათ, როცა ამაზე საუბრობდა. ისინი არიან დიპლომატები და გვესაუბრებიან დიპლომატიურ ენაზე და ისიც გავითვალისწინოთ, რომ ეს ის ხალხია, რომელიც იმის გამო, რომ ძალიან უნდათ ამ კანდიდატის სტატუსზე დადებითი გაწყვეტების მიღება, ბევრ რამეზე თვალს ხუჭავენ და იმ მცირესაც როაკეთებ, იმასაც ძალიან დიდად წარმოაჩენენ და ამიტომ მოდით ამ ხალხს კრიტიკას კი ნუ დაუწყებთ, სწორად გავიგოთ რა უნდათ. ძალიან კარგად იციან, რომ ეს პროექტი შემოშავდა ევროკომისიასთან კომუნიკაციით და სიტყვასიტყვით გაწერილი იყო ისე, როგორც ეს იყო კომუნიკაცია ევროკომისიასთან. მე მინდა მადლობა გადავხადო ევროკავშირის ელჩს, რომ მან ხაზი გაუსვა ამ პროგრესს. მე იმედი მაქვს, რომ სალომე ზურაბიშვილთან შეხვედრის დროს ეს საკითხიც იყო ნახსენები და მან აუხსნა ქალბატონ სალომეს ამ კანონთან დაკავშირებული საკითხი, ვინაიდან ვიცით, რომ ოპოზიციის მხრიდან არის მოწოდება, რომ ვეტო დაადოს ევროკავშირის დირექტივას სალომე ზურაბიშვილმა. მე იმედი მაქვს, რომ ევროკავშირის ელჩსთან კონდა ამ თემაზე საუბარი და არ ვნახავთ, რომ ისეთ სიტუაციას პაცეთ პარადოქს, რომ სალომე ზურაბიშვილი ვეტოს დაადებს ევროკავშირის დირექტივას. ამ კანონის მიღება იყო ევროკავშირის მოთხოვნა. ჩვენ ასევე გვქონდა მჭიდრო კონსულტაციები ევროკავშირის სტრუქტურებთან, ევროკომისიის სტრუქტურებთან, იმისათვის, რომ მათთან შეგვეთანხმებინა ამ კანონ პროექტის თითოეული დეტალი. ასეთ ფონზე ოპოზიცია მაინც ახერხებდა სპეკულირებას და ახლა ელჩის ამ განცხადებამ მათ ცივი წყალი გადაასხა. დაადასტურა ელჩმა ის, რომ პირველი ევროკავშირის მოთხოვნა იყო ამ კანონის მიღება და მეორე ასევე სამუშაო პროცესიც იყო კოორდინირებული ევროკომისიასთან. ასე დროს, რა თქმა უნდა, გვესმის, რომ განაცხადებულია ოპოზიცია.